τραλούρι σε χοντρέπει. მოგესალმებით, ძვირფას რადიო მსმენელებს, საზოგადოებრივი რადიოს პირდაპირ ეთერშია პროგრამა თეატრალური შეხვედრები, გულიკო კაკაბაძე გესაუბრებით. ჩვენი დღევანდელი პროგრამა ბატონ კოტე მახარაძეს დაეთმობა, 17 ნოემბერს მას 90 წელი შეუსრულდებოდა. ის რომ ბატონი კოტე ძალიან უყვარდა სიცოცხლეშივე, ეს ყველა მიცოდა, მაგრამ მისი გარდაცვალების შემდეგ ეს უფრო აშკარა გახდა, ეს საოცარი სიყვარული, საოცარი პატივისცემა მის მიმართ უამრავმა ხალხმა გამოხატა. და ასე იყო იმ დღესაც ბატონი კოტეს დაბადების დღეს დიდუბის პანთეონში. ძალიან ბევრი ხალხი შეიკრიბა და შემდეგ რა იყო ალბათ თქვენ გვიამბობთ. დღეს ჩვენ გავიხსენებთ ბატონ კოტეს, ჩვენი სტუდიის სტუმრები არიან, მე ჯერ კოლეგებს დავასახელებ. ბატონები ჯემალ ღაღანიძე, სოსო ლაღიძე, მურმან ჯინორია, ეს რუსთაველის თეატრიდან, ბატონი მარლენ ეგუტია მარჯანიშვილის თეატრიდან. და მისი შვილები, მაკა და ივიკო მახარაძეები. თქვენ ესენი თქვენი სტუმრებიც არიან ჩემთან ერთად. მაკა შეთაშორის რუსთაველის თეატრის მსახიობად შეიძლება ჩაითვალოს. ერთი პერიოდი. Ну, магазин შეიძლება. ერთი პერიოდი იყო. იყო, კი. და ბატონ რამაზე იყო შეყვარებული. ესეც გახსოვს. და ბაბარებ წონებას თქვით, 4 წელიწადში იყო თქო, კაცო. 4 წელიწადში შეყვარებული იყო უკვე რამაზეზე. 6. აი ბატონ, 6 ყოფილა. მე მარტო სპექტაკლში თამაშობდი, ერთად თამაშობდი. პეპეკი გიერქვა, პეპეკი. ბატონო ჯემალ, დღეს აი ამ სტუდიაში ძალიან ბევრი ადამიანი შეიძლება ყოფილიყო მოსული. იმ დღეს მე და მაკა აი საუბრობდით, ვის შეიძლება უთხრათ რაღაც და ისეთი სია გამოვიდა, ისეთი დიდი რომ იმ ადამიანებს ჩვენი სტუდია ვერ დაიტევდა და აი თქვენ გერგოთ პატივი დღეს ბატონ კოტეზე საუბრის. მე არ ჩამომითვლია ბატონი კოტეს რეგალიები, იმიტომ რომ ვიფიქრე, რომ ეს სახელი და გვარი უკვე ყველაფერს ნიშნავს. მაგრამ მაინც აი მოკლედ, საქართველოს სახალხო არტისტი კოტე მარჯანიშვილის, სანდრო ახმეტელის სახელმწიფო პრემიის ლაურეატი, ის იყო რამდენიმე წიგნის და ინსცენირების ავტორი, მთარგმნელი, რეჟისორი, პედაგოგი, სრულიად უნიკალური ერთი მსახიობის თეატრის და ასევე საავტორო ტელევიზიის კათედრის დამაარსებელი. და კიდევ ბევრი რამის თქმა შეიძლება, ნომერ პირველი კომენტატორი მე-20 საუკუნის აღიარებული იყო ეს. ემსი მანჯგალაძესთან ერთად. კიდევ ბევრი რამის თქმა შეიძლება. და ბატონი კოტე იყო ყველგან, სადაც საჭირო იყო მისი ნიჭი, მისი ერუდიცია, მისი ხმა, როგორც მოქალაქის ხმა და აი ეს წერილიც გვახსოვს პუტინს რომ იწერა, საკმაოდ მკაცრი წერილი, რომლის შემდეგაც მან ეს საჯაროდ მიულოცა დაბადების დღე, როდესაც აი რიტუალების სასახლეში რომ არა არა ესე არის ჯერ მიულოცა და მიუხედავად ამისა კოტე მაინც მისწერა ეს წერილი მეორე წერილი ორი წერილი ჯერ ელცინს მისწერა და მერე უკვე პუტინს მოლოცვის შემდეგ ამას მნიშვნელობა აქვს საკმაოდ კი და კიდევ ბევრი რამის გახსენება მოგვიწევს დღეს ძალიან დიდი სიყვარული ბევრი მოგონება დაგვიტოვა ბატონმა კოტემ მაგრამ სანამ დავიწყებთ ამას, მე მინდა ერთი წუთით გადაუხვიო თემას, სულ ერთი წუთით და ჩვენი, მე მგონი, ყველა ჩვენგანის დიდი მწუხარება გავანდო ჩვენს მენელებს. მათ ალბათ იციან, გარდაიცვალა ბატონი გიზო ჟორდანია, ეს არის უდიდესი დანაკლისი ქართული თეატრისთვის, მთელი ქართული კულტურისთვის, ხელოვნებისთვის. ეს იყო საოცარი პიროვნება, უსაყვარლესი ადამიანი. და
მას მიეძღვნება ჩვენი შემდგომი გადაცემები არაერთი, რადგან დღეს ქართულ თეატრში მის მიერ აღზრდილების მთელი ჯარი მოღვაწეობს, აი არ ვიცი, უამრავი. და ყველას აქვს სურვილი, რომ ისაუბროს ბატონ გიზოზე. ჩვენ არ გამოგვწოდოთ იმ გადაცემაში. და გარდა ამისა, ისინი ძალიან ამაყები არიან, რომ ბატონი გიზოს მოწაფეები იყვნენ. მე მხოლოდ ვეტყვი ჩვენს მსმენელებს, რომ ხვალ არის ბატონი გიზოს დაკრძალვა ოპერისა და ბალეტის თეატრიდან 3 საათზე და ყველა შეუძლია მისი ნიჭის, მისი პიროვნების თაყვანის მცემლებს გამოეთხოვონ ბატონ გიზოს. აქედან შეიძლება სამზიმარი რომ ვთქვათ ოჯახს და მთელ საქართველოს ასეთი პიროვნების დაგარგვასთან დაკავშირებით. დიდი პიროვნების მე შეიძლება უზარმაზარი პიროვნება იყო რაღაც სასა. იუმორით სამსა. დიდი იუმორის მატარებელი ცითრა. ჯერ ამინდა ვთქვა, ცით მე შეიძლება ხარ ვწდები, მაგრამ თუ არ ვწდები, ეს იყო პირველი სპექტაკლი ბატონი გიზოს ყოველ შემთხვევაში რუსთაველის თეატრის მასკარადი და ერთად აკეთებდნენ მამა და ბატონი გიზო ინსცენირებას და ეს ხდებოდა შეკვეთილში. მე ვიყავი ალბათ მაშინ ესეთი 14-15 წლის სადღაცა ესე დაახლოებით და ეს ჩემ თვალწინ ხდებოდა მათი საოცარი ორივეს რა იუმორი ჰქონდა მოგეხსენებათ და როგორი ზაფხული იყო რაღაცა დაუვიწყარი მართლა და მე კიდევ ახლა შემიძლია ვთქვა ჩემი შვილიშვილი დათა თავაძე გახდათ ბატონი გიზოს სტუდენტი. მაგრამ ბატონ გიზოს ჰქონდა ეს საოცარი ცვისება. დღედან მისulisა ინსტიტუტში მისი ჯგუფის ეს ჯგუფი ხდებოდა ერთი ოჯახი. დიახ. ესე იგი უერთმანეთოდ არ შეუძლიათ ამათ არსებობა დათას და მის ჯგუფს და ესე ერთი თელია. და წინა მორბედი ჯგუფები რაც იყო ახლა არ დავეწყებ ჩამოთვლით. ნუ თუნდაც ნანუკა ხუსკევანის და თეატრში. ეს უკვე თეატრი იყო. ნიძის და ეს უკვე გახდა შემდეგ თეატრი ახლა. თეატრი იყო. ეს უნარი კონდა რაღაცა საოცარი. ეს იყო მისი უპირველესი მოთხოვნა რომ ერთმანეთი უნდა ყარებოდა. და შვილები ახლა აი მე უყურებ ახლა ჩემს აი დათას და მის მეგობრებს რა დღეში არიან. თან კიდე პლუს უკაცრავს ჯემო დღეს ღამე მიდიან საგასტროლოდ და არ იქნებიან აქ ხვალ და ეს ისეთი განცდის საგანია მე არ ვიცი აი პირდაპირ არ საოცარი ადამიანი იყო საოცარი ის ის რაშია საქმე აი მაგას დავეთან ხმები, იმიტომ რომ ახლა ჩვენ გიზოზე ბევრი შეგვიძლია ვთქვა. მე სამზიმარი უშუალოდ ნანუკა ხოსკივაძეს ვუთხარი, იმიტომ რომ ახლა ჯგუფზე იყო ლაპარაკი. მურმანდა, ამიტომ არ შეიძლება ისე განიცდის ეს ჯგუფი საერთოდ და ჯგუფები. მარტო ერთი ჯგუფი კი არა, ჯგუფები. ისინი შვილები, აი ეს ჯგუფი განსაკუთრებული. არა, ეს განსაკუთრებული ცვისება, ეს ყველას არ შეუძლია. მე უკვე თეატრი იყო კაცო, რუსთაველის თეატრი თეატრი იყო, ახალგაზრდობის თეატრი იყო, რომელიც დადიოდა საზღვარგარეთ რუსთაველის თეატრის ეგიდით. ეს ძალიან ბევრს ნიშნავს, პირდაპირ ყველა იქ ვინც არის უკვე კარგად დაბინავებულები არიან უკვე პროფესიონალ ნამდვილ თეატრში და დიდ თეატრებში. ბატონ გიზოზე ვისაუბრებთ ალბათ. ახლა ჩვენ საყვარელ კოტე მახარაძეზე ვისაუბრებთ. ბატონ კოტეს დაუბრუნდეთ და აი ხოგაის მინდიაც ბატონი კოტე თამაშობდა გიზოს სპექტაკლი იყო ბატონი გიზოსი. ალბათ მოვასწრებთო და გისმენთ. რა დაიწყე სოსო და მერე მე აკყვები. მე რა უნდა დავიწყო? ეხლა მე შეგეცხა მაქვს სოსო. ჰოკაის მილია ჩვენ კამათი ქონდა გახსოვს ერთგან. ვიყავი და დავიწყე. 4 თამაშობდნენო, ვინ 4 თამაშობდა? არა. დიდი კამათი იყო. არა. შეიძლება დანიშნული იყო და არ უთავი. შეიძლება როდეს დანიშნული პროგრამა თუ იყიდა დაიგიცხა? არა. ისეთ რაშია საქმე ახლა. კოტე მახარაძეს ლაპარაკით შეიძლება მოგონება შეიძლება არის ეს იყო უგანათლებულესი ნიჭიერესი და რაღაცა თავისი ხიბლი ჰქონდა ამ პიროვნებას. აი მე მართალია სტუდენტი ვიყავი მაგრამ მეგობრობა ჰქონდა რაღაც განსაკუთრებული. განსაკუთრებული მეგობრობა და ხშირად დავდიოდით საკეფო და უბწმინვალესი თამადა იყო ჩვენში დარჩეს. ეს ახლა მეუნები ივიკოს და
მაგას, მაგას. და მისი განსაკუთრებული თვისება კიდე რა არის, ხო ისი? რო ასეთი შესანიშნავი შვილები, აი მე რო უყურებ ახლა მაგას და რო უყურებ ივიკოს, აი განსაკუთრებული რაღაცა თვისებები აქვს ამ ორ შვილს და თემური ჩხეძეზე ეს ხო რაღაცა ღვაწლი დადო ისეთი ამ პიროვნებამ, რომ აი თემური სულ ამბობდა რა ესე რაღაცა და მედიკოც ხშირად ამბობდა მასეთ რაღაცას, რომ აი განსაკუთრებული დამოკიდებულება ჰქონდა თემური ჩხეძესთან. და თემურსაც ბევრი რა თქმა უნდა. Могли бევრი თქმა შეიძლება და მე ახლა არ მინდა სიტყვა გამიგზელდეს. დიდი საყვარელი ადამიანი იყო და აი მისი სული გაანათოს ღმერთმა სადაც არის. ბატონო ჯემალ. დიახ. ახლა მე ალბათ არ გადავაჭარბე თუ ვიტყვი რომ მე ამ ოჯახის წევრი ვიყავი. ნამდვილად. ვერც მოვიტყვე ორი წევრი ხო? ორი წევრი აქ და ყოველის უფლებას არ მოცემენ. წლების მანძილზე იყო ესე, რომ მედიკოს დაფიცებული ვყავდი, იქ ახლოს ცხოვრობ ჩვენ ერთმანეთთან, მედიკოს დაფიცებული რომ ჯემა ლარისაუზმო ერთად ვიდიოდით კოტეს მანქანით, რა თქმა უნდა, ციაში მე მაშინ მანქანა არ მქონდა, გადავდიოდი და პარა ყოველ დილ დავდიოდი და იქიდან იწყებოდა ჩვენი შემოქმედებით რეპეტიციები სიარული. ხოდა ამიტომ მე გარედან კი არ უყურებ ამ ოჯახს, ძალიან შიგნით შესული კაცი ვარ და ვიცი რა, საოცრად საოცარი დიდი სიყვარულით იყვნენ ერთმანეთთან. მაშინ ძალიან ბედნიერები ვიყავით, ბებიაც ცოცხალი იყო, ბაბუაც ცოცხალი იყო, ხო? და აი ასე დაინა მე რო გარდაიცვალნენ ერთი მშობლები, მედიკოს მშობლები, მოგვიხსნა ისე, რომ აი მათსაფლავებზე ზრუნვაზე ერთად დავმოდით მე და მეზიკო და ერთად გავაკეთეთ ეს ყველაფერი და კონტე რა თქმა უნდა თავი და თავი იყო ყველაფრის. ეხლა თქვენ აქ მე ვიცი რომ სულ ქებას დავუწყებთ კონტეს და ეგრეც არის საკებარი კაცია, მაგრამ მე თავ შევინახავ და მის ცრულოდნობის შესახებ მერე მოგიყვებით, როცა თქვენ დაამთავრეთ. ნუ ცრულოდნობა ცუდად არის. თუ დრო დამიტოვით, მაგრამ თქვენ რო გაიფიქრეთ იმ ცრულოდნობაზე რა არის? იმიტომ რომ მე პიცი მივეცი რომ ჩემს სიკვდილამდე იმ საიდუმლოებს შევინახავდი და ვინახავ კიდეც. სხვა რამეს, სხვა ცრულოდნობა. ისე ჩუმად გვითხარეთ. ისე სხვათა შორის მეცამ აქვს სათქმელი რაღაც რაღაც. საიდუმლო სამი წელიწადი შევინახე და მერე თვითონ თქვა. იცოდა მე. თვითონ შენ არ დაგეთქვა და თვითონ ყვებოდა. მერე სამი წლის მერე. მაკა მე არაფერი დამაბრალო. შენი შერჩეული სტუმრებია. ვინ უნდა შეარჩიოს ის რო კოტესა ნახლო იყო და არ იცოდა მის ხასიათები. ეგრეა. კოტე მახარაძე ესეთი პიროვნება იყო, რომ ყველაფერი ეპატიება იმას. არა, თავი ის არის, რომ ასეთ ბოჰემური ცხოვრების ადამიანი, ასეთი ხიბლის ადამიანი, ასეთი ყველაფრის მომცველი ადამიანი და დარდიმანდი. დარდიმანდი ძალიან მაგარი. ეხლა რა? ხო, ახლა თქვენ უკეთ იცით უფრო ცემა, მაგრამ როგორ გააკეთა ის, რაც ვერც ერთმა მსახიობმა ვერ გააკეთა. ერთი მსახიობის თეატრი, რომელიც მან შექმნა. დიახ. დადგა 5 თუ 6 სპექტაკლი და მე ვიცი რომ დგებოდა ძალიან ადრე, 5 საათი შემდეგ, 6 საათზე მაინც ვდგებიო, როცა ყველას ძინავსო. ახალი დაწოლილი იყო ყველა. დიახ, აი იმ დროს ვდგებიო, რომ ხელი არავის შეეშალაო და თავის უდიდეს საქმეს აკეთებდა, რომელიც აი რა ვიცი, დამეთანხმებიან აქ სახიობები, რომ როდესაც მარტო გამოდიხარ სცენაზე და 2 საათი ხარ მინიმუმ. Да, შენ ინტერესი უნდა, შენ ინტერესი უნდა კონდეს მაყურებელს, ეს გარდა იმისა, რომ შენ ლაპარაკობ, ასევე შენ უნდა აზროვნებდე ისე, რომ ი მაყურებელმა, რომელიც თითქმის ყველაფერი იცის ილიაზე, აკაკიზე, ბაგრატიონებზე და ასე შემდეგ, შენ დაინტერესო. ამას უნდა ის კი არა, რომ შენ ზეპირად ტექსტებს სწავლობ, არამედ შენ ეს ტექსტები გაშიფრული უნდა კონდეს. მეორე ბატონომურმან უკაცრავად, აი შემდეგ ბატონ კოტეს გარდაცვალების შემდეგ რამდენ ხანს დადიოდა მაყურებელი მისი ჩანაწერების სანახავად. რა ხარ შეგაჩერეს? მე ჩავსო. კარგი. კოტეს
უხარო და ხომ რა ვეტყოდი ხომ ისხესმეც კი რა განსხვავება ჩვეულებრივ სიაცა და ერთი მსახიობის თეატრი ხო რა განსხვავება და ერთი მსახიობის თეატრის სცენაზე ერთი მსახიობია ასი კაცია პარტნიორში და ჩვეულებრივ სიაცში ასი კაცია მეორე სცენაზე და ერთი კაცია პარტნიორში და აუ ხარო და იცი რა რა ხო და აი გავაგრძელებ რა ვიცი კიდე ერთი ძალიან მინდა რომ მის სახელს მის მოვიფერო მადლობა უთხრა იმისთვის რაც ჩემთვის გაუკეთებია და უამრავი ადამიანისთვის გაუკეთებია და მინდა რომ აი ასეთი პოპულარული კაცი ასეთი ადამიანი რომელსაც მარტო კოტეს რო იტყოდნენ უკვე იცოდნენ ვიზე ლაპარაკობდნენ ხო სახე და ეხლაც და ასეთი თავდაბალი ადამიანი მე მე არ მა არ შემხვედრია რომ აი ასეთი პოპულარული კაცი, ასეთი მიღებული კაცი, ასეთი ყველგან მიმსვლელი კაცი ძალიან თავდაბალი იყო, აი ძალიან მეგობრული იყო, ძალიან გვერდში მდგომი იყო, ძალიან ყურადღებიანი იყო. ისეთ რამეს გაიგებდა, რომელს შენ არ გითხავს, ვიღაციდან გაიგე და მე ჩემთვის გაუკეთებიასა, რატო არ მითხარიესო შენ რა ასა და რაღაცა. აი ასეთი ადამიანი იყო. და კიდევ რა ვიცი, შემიძლია ძალიან ბევრი რამ თქვა, მაგრამ აქ არიან მისი ახლობელი ადამიანები და მინდა ისევ თქვა, რომ რო გარდაიცვალა, როგორ უყვარდა ხალხს, რომ უკვე წლოვანი კაცი იყო ასე თუ ისე, ხო? და რამდენი ხალხი მოვიდა მის გასვენებაში. ესეთი კი არის ყვა, ერთ თქვათ, როცა უპოპულარულესი ხარ და იმ დროს რომ რაღაცა შეიმთქვა და შეიმთქვა, რა ვიცი, 100 წლის შემდეგ სულ ყოლას. არა, ის ხსოვნა იყო იმ ათეული წლების დაგროვილი და ის მაყურებელი მოდიოდა. აი 40 წლის წინ რაც გააკეთა ბატონმა კოტემ, მე რაც დატოვა თავისი რეპორტაჟებით, მე რაც დატოვა თავისი წიგნებით და აი ხიბლი ქონდა უსაზღროდ დიდი. აი მე ახლა მინდა ქალბატონო გულიკო. მე მგონი თქვენ გააქვთ ეს სტუდიაში სუფრაზე ხშირად მოხვედრი ვარ და ყველანი მოხვედრი ვარ, როგორი თამადა იყო, როგორი არ გამოტოვებდა არც ერთ ნიუანს სუფრაზე და როცა მღეროდნენ არასოდეს არ მღეროდა. არაყვებოდა. აი არაყვებოდა და ორი მოსმენილი მაქვს, მე ერთი პირადად სპექტაკლის დროს და მეორე ჩანაც. არა, ორივე პატარა ვიყავი ბახტრიონში. ბახტრიონში რომ ღეროდა და კვაჭი კვაჭი. აი რაღაც ისეთ ასე ვთქვა, ქალაქურად მუღამში აკეთებდა ამას რომ, რა ვიცი. მაბადით მე ხო პარტნიორი ვიყავდი, კოტე, ქალბატონი ზინა აცხენოს მეთქმა და მე სამეულ ხო? ციზორს თამაშობდი მე. ფანდურზე დაკვრა ისავლებაც. ფანდურზე საერთოდ სმენაზე ცოტა ისე, მაგრამ მიუხედავად მაგრამ მიუხედავად ამისა ის მუღამი თანე როგორ იყო ისი მიზან სცენებში გადააგდებდა ამას, გადმოაგდებდა და უკრავდა რაღაცა მიზან სცენებში. ერთადერთი რაც უჭირდა სიმღერა იყო ცხოვრებაში. ხო, ხო, არა მე აი ხო სუფრაზე აი ცოტა ხომ თქვა კოტე ველოდებოდი აი ამდენ ტექსტებს ეს რა ფენომენი რა რა როგორ მიკვირს მეში რა მიკვირსო ჩემო რა გიკვირს მე და სუფრაზე რო ხარ თუ აი შედა ნუგზარ ამგულაზე და რომ ღერი ხარ თუ და შენ ამორთისო დაანახებ და აი ეს რაღაცა სიძორ და თითებს შეინაცვლებ და თქვენ რო ხმებს შეუნაცვლებ ეგ როგორ ხდება მე გამაგები და მე არა აი ეგ ჩვენ დაგვანათლა მე და ევიკოს ეგ პრობლემა მოვისმინოთ რაიტ კარგი იქნება რა ვიცი ბახტრიონიდან სიმღერა აი მე ისრალზე მივდივარ და უკან მაბრუნებს კარიო ციშა მეღარა პეპელა და ციტლა თუ ევავს კარიო საგვარგის კავა ომსგავსე Prometo da sere giovarrio Sabor li scaba vam sdose Prometo da sere giovarrio
ძალიან ტყუილად დავაბრალეთ რაღაცა. პირველი და მეორეზე გადასვლა, გადმოსვლა, მეც ესეა, რომ გადავალ იქით. რომელიც მოგეწოვება იქით გადადეკა. მეორე სიმღერა ცოტა მერე. კი ბატონო, აი მეორეც ძალიან მაგრა. მარნეს რაღაცა რეპეტიციიდან ჩამოვე ნი 3:20 წუთია თუ 25 წუთია და ზის ბატონი გოტე. სადა ხარ ბიჭო ამდენი ხანია? მე უთხარი შემაგვიანდა რა იყო რა ხდება მეთქი და წამო ჩქარა ჩქარა მანქანითა ხარ ხო უთხარი ხო მანქანითა წამო ჩემთან რა გვინდა შენთან? დავამთავრეო ილია ჭავჭავაძეო სცენარი ყველაფერი დავამთავრეო მითხრა და შენ უ კარგი მოსმენა იცოდიო იციო და წამოდი უნდა წაგეკითხო. წავედი დაახლოებით 2 საათ ნახევარი მეკითხავდა. რეპეტიციის შემდეგ მშიერი. ხო, მშიერი. მე რო დაამთავრა კითხვა. მე უთხარი ბატონო კოტე. ფილოლოგი არა ხარ. კრიტიკოსი არა ხარ. ფილოსოფოსი არა ხარ. ხარ მსახიობი და კომენტატორი. ვინახარ მე უთხარი გამაგებინე, ვინახარ მე? პუბლიცისტიცი. ჯოჯა ვარა, ჯოჯა ვარა. ა, სორია. დედამისი. ტელი სკოლა მაგისი გაზრდილი იყო. ახლა ციკს რომ მომცემდაო. წაიკითხე, წავიკითხე. რა მოგეწონა დაწერე. წავედოდი, დავწერდი რა მომეწონა. მოუტანდი. ახლა ეს რა მოგეწონა? ხო, რა მომეწონა? ეხლა დაწერე რა არ მოგეწონა. ისიც დავწერე მეორე დღეს მიუტანე და მაძლევდა შემდეგ ციკლს. აი ასე გაზარდა მაგის თაობა. თაობები ხო? თაობები. ო, თაობები, ხო, თაობები. ასე გაზარდა ჯოჯა ვარამ პირველ სკოლაში. ერთხელ მიამბო ჩემი კლასელებიო, საუბრ მე-6 კლასში ვიყავი, თოთა რაღაც ანა კარენინასე და უცებ მივხვდი რომ ეს წიგნი წაკითხული არა მაქო, დედა ჩემის შვილს, ესე სასწრაფოდ გავიქეციო და 2 დღე სახლიდან არ გამოვსულვარ და უკვე ვიცოდი ყველაფერი რაზეც ისინი საუბრობ. მე რას ვამბობ, იცი? ქართული ლიტერატურა, რუსული ლიტერატურა. როგორ იცოდა ადამიანმა? ბრწყინვალეთ რა. არა მარტო საზოგადოებაში. არა მერე თავს კი არ გახვევდა თავის სოთანს. არამედ ისე ყვებოდა რომ შეგინდოდა რაც შეიძლება მეტია. და როგორ არ გაჩერებული იყო, არ გაჩერებული. როგორ მასურობა ქონდა. ბრწყინვალე ხა მართალია შვილმა აიტასა ეს ყველაფერი. ივიკო მე არა. ივიკო მე ვერა. მასურობა აქ რაღაც გადასარე. ერთი რაღაც მოყვები რა. შეიძლება? ამიტომ ხარ თუ? არა, ცოტა. არა, დროში თუ ვეღარავითო. ყველა გვინდა ბევრი. უცად მოუყვები რა. დიდი სოსო. ბადრი კობახიძე და ეგ კოტე მახარაძე ერთად მეგობრები იყვნენ და ჯამბერიძე თავისავად ეს სამი ადამიანი განსაკუთრებით და რომ ჯამბერიძე კლასელი იყო. კეიფში იყვნენ. ბადრი საბავშვო ბადრი. ხო, ესე რომ მოდიოდნენ მერე ყვებოდნენ რაღაც რაღაცებს და ბადრი იყო ჩემი პედაგოგი. და კოტე იყო მეორე ჯგუფის პედაგოგი და ბადრი ესწრებოდა კოტე მახარაძის გაკვეთილებს და კოტე და მკითხულობდა ხო არსენა მარაბდელი რატომ ხას კარგად გამომივიდა ისმის და წავიკითხე სტუდენტმა არსენა მარაბდელი რაღაცა და ასე მიყურებს კოტე და ბადრი რო აიღო მატრიკული რო უნდა ჩაწეროს კოტე მოთხრა ბადრი სანექტო მომისი მატრიკული აქ მე ჩავწერ ნიშანსა და აი ესე პრიადი დაწერა. არა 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 დავჩაგრეთ. კორუფცია აღარ გავჩერდით. აბა იყო გენაცვალე. ჩამოვიდა არგენტინიდან ფეგმურთი მსოფლიო ჩემპიონატი იყო და შევიდა მოსკოვში. ისო შესვლისთანავე იკითხეს რომ ვაზგრდ ლაპინი. ო ლაპინი. ო და წავიდა ლაპინთან. ავიდა 1 საათ ნახევარი ვისაუბრეთო. მე ვთქარიო რომ მაგვიანდებაო, დაიკეტება ბუღალტერიაო და გონორარი მაქვს ასაღები.
ამოვაო აქომ დააჭირა და ამოვიდა მოლარე, ამოუტანა ჰონორარი. მე ლაპინმა მკითხაო, რამდენს ღებულობთო? ერთი ტაიმიო 6 მანეთი და 50 კაპიკიო. 13 2 მანე 2 ტაიმი 13 მანეთიო. დააჭირა კადრები, ამოვიდა კადრები. ოზეროვს და მახარაძეს 80 მანეთი. კი, კი, კი. მაშინ ფული. ეხლა არგენტინიდან რო ჩამოვიდა, გამოაკრეს განცხადება. რო შეხოდა კოტო მახარაძესთან 3-ის ნახევარზე. საწალი აცხონა ღმერთმა იაშა ტრიპურსკი დადის ფოეში, ასე ხელის გულზე აფერფლებს, საფერფლეზე ხელის გულზე აფერფლებს და მაპიროს, რა უნდა გითხრას, ყველაფერი ვნახეთ ფეგმურთის, რა უნდა გითხრას, აზია ლაპარაკი, რა გვინა კოტე მახარაძე. მაინ გაივსო დარბაზი. ხო, თან ძმაკაცი. გაივსო დარბაზი. ერთი სიტყვა არ უთქვია ფეგმურთის შესახებ. ერი გეოგრაფიული მდებარეობა, რამ დინარეები, რამ მთები, ვინც ცხოვრობდა, რატო ცხოვრობდა, ვისთვის ცხოვრობდა. გესმით ეს ხალხი ვინ აძალებდა, ვინ ეუნეოდა, მაგრამ ინტელექტი, ინტერესი, ინტელექტი, ინტელექტი, ძოჭავარი, ძოჭავარი, აი ეს არის ძოჭავარი. ეხა მე ჩემი იმიდან გამომხედე, ჩავდგამ არგენტინაში ჩავდგამ. ხო. ესე იგი გახსნა როცა იყო იმისი ჩემპიონატის თუ ერთ-ერთი მატჩი შეიძლება ვთდები ახლა ფეგურთი არ გიყვარს? არა, მაგრამ რატომღაც უყურებდი იმ მომენტში, გეგონება გძნობდი, რომ ახლა სტადიონზე მატჩს ესწრება მაიეპლისეცკე, ეს არ შეეძლო რომ არ ეთქვა. ხო, ხო, ხო. და ხომ ასა სპექტაკლი კარმენი არგენტინაში და დღეს მაიეპლისეცკეს ძალიან უყვარდა ფეგბურთი. მაიეპლისეცკეს ვერა ციგნაძეს ჩემ პედაგოგს, მე ვერაფრით ვერ შემაყვარეს ვერავინკაცო. ძამცხენია, გვარს ვარცხენ, მაგრამ რა ვქნა და. ხო და ეს ყველა ყველა არის წყოდა მას ახლა ეს განსაკუთრებული რო ესწრება და მე ვხედავ ჩემი კაბინეტ, კაბინეტი რა ბუტკა თუ რა ერქვა მე. ჯიხური უკაცრა. ვხედავ რო ზის იქით ხარეს თავის მეუღლესთან ერთათო და ну, ყურადღებას იპყრობდა თავისთავად, ახლა ესეთი პიროვნება იყო, ესეთი ხალი იყო, რომ ეს ვერ ჩაულიდი გვერდ უბრალოდაც. ესე იგი, როგორ ყველაფრის მომცველი იყო ახლა მარლინის რომანს, რომ ისე წაიყვანდა, რომ ხდებოდა ის გადაცემა საინტერესო, ხდებოდა ის რეპორტაჟი საინტერესო. უნდა გესმინა, ნეტა არ გაჩერდა. იმიტომ რომ შენ რომ გგონია, იქითკენ კი არ მიყავდა. შენ რომ ვაიმე ეს რო ვაი რა კარგი ყოფილა, აუ რა კარგი. აი ჩახედული იყო აი მოხდება. ა? როგორ ჩახედული იყო გახსოვდეთ? ამაში ეს რა ნომერი ბუცი ესა ისიც და ზეპირა და დიდი იმაში რა ქვია. სივცე სამშა კავშირის იმაში რა ქვია. გალში ვარ, გალში კონცერტი გვაქვს. დავამთავრეთ კონცერტი და ელეფთერ რიგავა იყო რაიკომის მდივანი. ona purmarelia gashlili 150 katsi zis da chvena eksni vart kotia tamada elektronmo stkhova ro patrono kotu tveni tamandeto rogorme tsaiqanas upra ravitsi nu zghapari kho da შოთამუთრა გაბელაია. შენ თუ კოტეო, ეხლა სახელებს ჩამოთლიო ამაცას. ბიოგრაფიასაც მოყვებული. ხო, სახელებს თუ ჩამოთლიო, პურმარელი ჩემზეაო. კი ბატონო, უთხრა. დაიწყო ერთი ბატონო გივი მიხაილოვიჩ, ისა, ესა, ისა, ესა და შოფერი. რანაირად უთხრავი, ვინც როგორ გამეცნო, ისე გითხარი ყველა სახელი, ვინც როგორ გამეცნო, ზოგი მამის სახელი, ზოგი სახელი. იმ შოფერმა მითხრაო, რომ შოფერი ვარო მეო, სახელი არ უთქვიო და ბოლო შოფერი. სახელი შოფერი. ო, შოფერი. არა, გადაღო, დამშაგრეთ. იგი რომ რატო დამშაგრეთ, გამაგები. ეს გადასარევი ბიჭი, წინვალი ადამიანი, რატო მიკროფონისა ეშინია? არა, შეკრო. არა, შეკრო. ამის შვილი ყავდა ერთხელ მაკა და კოტიკო იყვნენ. ხო, ახსოვთ გადაცემაში და მითხრა. რა ხა კოტიკო ახსენეთ? მე მოხუცი ვარ და არ დამავიწყდეს.
აი მე და მურვანი ვიყავით ქუჩის გახსნაზე, მაგის სახელობის ქუჩაზე გახსნაზე. გამოვიდა კოტიკო და გადაება და დიდი მადლობა ჯერ გადაება. დიდი მადლობა და თუნდაც იმისათვის რომ ქალაქში გაჩნდაო ჩემი სახელისა და გვარის ქუჩა და დიდი მადლობა. სუათაშორის ეს მინდა თქვა ორი ოდესი თქვა ჩემი შვილი შვილი სოსოლავიძე და კოტე მახარაძე ერთ საათი არიან დაბადებული. იმით უთხარი მე როგორ გადაიხადე დაბადების დღეზე. რომელ სამშობიაროში გვასწავლეთ? ეგეთი კარგები რომ გამოვიდეთ. გავახსოვრე. აბა იყო გენაცონე მინდა. მე პატარა კოტიკო ვიყავიო, ეხლა კოტე ვარო. და мама ჩემიო ბაბუას დაემგვანაო. მეო мама ჩემს ემგვანებიო და ესე იგი მეც იქით მივდი. ესე თუ კარგად იცნობი ლაპარაკე თუ არა? მე მინდა ერთი ეპიზოდი გავაგზავნო. ერთი ეპიზოდი გავიხსენო მარლენ იმასთან დაკავშირებით როგორც შენ რაზეც შენ ლაპარაკე მან ბებია ჩემის ფაქტორზე კოტეს ცხოვრებაში. პირველ კურსზე ვიყავი და ეს იყო პირველი დაბადების დღე, სადაც ჩემი ძველი მეგობრები, ანუ სკოლის ეზოსი უნდა შეხვედროდნენ ჩემ კურსის მეგობრებს. ასე გაერთიანებული დაბადების დღე იყო პირველი. დილით კოტემ დამირეკა და მითხრა, სად გინდა პურმარილი მოკლედ ისე. ნუ რა თქმა უნდა დურუჩი მაშინ თეატრალური საზოგადოების რესტორანში, ნუ ყველასათვის ჩინაურული ატმოსფერო იყო და თან ხმაური არ იყო, ორკესტრი არ იყო და გადასარევი ატმოსფერო იყო. ხო და იქ მეუთხარი და გამოგვიარა ინსტიტუტში ბიჭები, დაბარებული ვყავდა ჩემი მეგობრები და მოვიდნენ და დავიდა პურმარილი. ჩემი კურსელი ალეკო გეცაძე მარ თქვენი თეატრის სახიობი იცნობ შენ ძალიან კარგად. რაღაც უკვე ისა ბატონო კოტეო, ერთი შეკითხვა მაქვს თქვენთანო. თუ არის ადამიანი, ვისიც თქვენ გშურთო? და ეხა ნუ ან რითი გჯობიათ ვინმე თქვენო? ძიცი რა არის? მე არ მიმაჩნია ჩემი თავი ყველაზე უკეთესად და რაღაცა. მაგრამ ერთი რამ მინდა გითხრაო. დაახლოებით კი ვიცი შენ რა გსგონია და რას ელოდები ჩემგან პასუხსო. მაგრამ მე ბიბლიოთეკარი შვილი ვარ. და თუ არსებობს ადამიანი და რა თქმა უნდა არსებობს, უბრალოდ მე შეიძლება არ ვიცნობდე, შეიძლება ჩემ გვერდზე ცხოვრობს, მაგრამ მე არ ვიციო. ვისაც ჩემზე მეტი ციგნი აქვს წაკითხული, აი იმისი შემშურდება. აა ეს არსებობენ ეგეთი? არ ვიცი, არსებობენ ალბათ. ახლა რა თქმა უნდა, რვათვე ხო ჩემთან ცხოვრობდა, რვათვე. და ყოველ საღამოს მამაჩემს ძალიან უხაროდა დედაჩემსაც, რომ სტუმარია კოტე მახარაძე, ასამუნდა. ერთი ორი თვე მზიას ლოგინში იწვა და ერთად ვიზეკით. გაყარეთო მითხრა ცოლკმარიო. მომეცით ოთახიო და მერე მარიკა გამოიყვანეთ ჩვენთან და მარიკას ოთახში ედინა. სწორი გიქნია თქო რა. და მერე უთხრა ო რაღაც მოკოლა იცო და ზღაპარი რაღაცა. გაახსენდებოდა რაღაცა და იყოცებოდით სიცილით. აი მას ხო და ზია უსმინა უსმინა ეს რვათვე და მერე უთხრა რომ ბატონო კოტეო უგზო უკლოდ განათლებული ხარ. უგზო უკლოდო. ჩემს სიცოცხლეში ასეთი სიტუაცია მაგათ არავის განაგამიგონიაო რა. უგზო უკლოდ განათლებული რა. შეკითხვაც გინდა დაგესვა რასფეროდან სულერტია პასუხობდა. პასუხობდა. დადებული როგორი პროფესიონალი იყო ჩასება და დახურვა სცენაზე ეგ იყო უნიკალური. თვითონ ამბობდა არება. კანი არა, ჰამლეტში კოტერო ესე ზურგით ლაის თამაშობდა და ზურგით რო იდგა ესე ჩაცმული და ეს ტამფეხი რო ესე ჩაცმული. კრეონში არა, კრე მე ვამბობ ჰამლეტში. ზაბტის ღამის ოპერონი. დონ კარლო აი ეს რა ოი დიპოს შე მოვიდა მის ცუღლობაზე ვილაპარაკო რომ დაკვირდი ის ბოლოს უნდა თქვა მაინც და მაინც ხო რა ვიცი მე სადაც უყურებ მეშინე არ დავრჩე ისე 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 სვენას მეც რომ ეს სტუდიაში ვარ არ გეკო რომ წავედი რა ეხლა არის ეგეთი ამბავი
შემოვიდა ტრადიციად სტადიონებზე თამაშები სპექტაკლები, ხო? შემოსავლის თვალსაზრისით. ზუგდიდში თამაშობ ოიდიპოს მეფეს. კრეონს თამაშობდა, აი ვახშენერს კიდე საოცრად ჩამოსხმული იყო. ახლა კრეონის როლი ესეა. წინა 10 წუთი 15 წუთზე შემოდის და მერე გადის. და თითქმის შუა წელი არ არის და მერე ისევ შემოდის სერალის თავის საქმეს აგზელებს. მე მაშინ თამაშობდი კოროში. კოროში ვიყავით 8 კაცი. და არის ესეთი მომენტი, რომ 4 კაცი აქითავართ და 4 კაცი კოტემ უკვე თავის საქმე გააკეთა და წავიდა. მთელი მასიური სენს მონაწილეები ვის ვიყავით, იყვნენ ამ სენის დეკორაციების ქვეშ ვიხდით, იმიტომ სტადიონზე ხო საგრიმეორები არა ხო და ციცხე იყო, აგვისოსფერი იყო და გახდილები იქ ალაგე ესე ხიტონები, წვერები რეზერვზე ქონდა გაკეთებული, უცბად დაგვეკრო, მოგვეცნა როცა გვინდა და ხო და 4 აქითავდი ვართ და 4 იქით უნდა იძგეს. ეხლა იქ ქეიფები ხო, სამეგრელოში ამაზე იქნებოდა და თამაშობთ და გადავხედე ეხლა ეს გადავხედე და დავთვალე იქ წინა 4-4 რატომაც დავთვალე ხედა 5-ია გასულ. ახლა მე სადაც ვარ, აქ 4 უნდა იყოს, ხო? 4 8 კაცი ვარ, 4 იქით 4-ია. დავთვალე ჩემთან 4-ი ვარ. ვაიმე, შეიძლება ვიფიქრე წუხადელი ამბები და რაღაცა დამემართა, გარიაცკა მეჩვენება რაღაცა. კიდე ეს ერთი მეხუთე აქტიურობს ყველასად, მიდის იქ იქ მოთხეულში. რაღაცებს რა, აი ვიცა ვინ არის რა, როგორ არის? აღმოჩნდა ეკრეონი რომ დაამთავრა, გავიდა, ჩავიდა ქვევით, ეს ხიტონები რომ ყრია, წვერები რომ ყრია. აი რა შეგეს ხიტონი გადაიცვა და გამოვიდა ჯოხის ხელში. მეხუთე კაცი იყო ბატონი კოტე. მიუხედავად თავის პროფესიის ესეთი რამე სახასიათებდა მე და მე ხოცე ცისი დაბარა მოგვიდოდა და დადიოდა აკეთი კი რაღაცებს უჩურჩულებდა. აი ეგეც ჩუღურდობაც ხანდახან იცოდა ხოლმე ბატონმა კოტე. ძალიან საოცრად საოცრად მოსიყვარულე კაცი იყო და კარგად აღნიშნა ბურმანმა, რომ ისეთ დამოკიდებულება ჰქონდა ყველასთან, ვის როგორ ეკუთვნოდა, რა თქმა უნდა, მაგრამ ძალიან თბილი, ძალიან კაი და ძალიან მოსიყვარულე, რა ვიცი, ისე ჩემთან ძალიან თბილა და ძალიან კარგად იყო. და ძალიან კარგად მახსოვს აი ეს დღეები, როდესაც ჩვენეთაც ვიყავით იმ სახლში და იმ მეზობლობაში. აი ესეთ საოცარი ბატონგულიკო, ერთი რაღაცა კოტესთან დაკავშირებით ერთი რაღაცა მინდა თქვა. ჩვენ დროს ახალგაზრდობის პერიოდში რომ მოვედით, მაშინ მასიური სპექტაკლები იდგმებოდა, არაგველები და ბახტრიონი და რავის პიროსმანი და რაღაც სასწაული და იმას ფოეს ჩვენ ვეძახდით ცისკრის. და კოტე იდგა იქა და ლაბარაკობდა. ესე იგი ეს იყო რაღაც სასწაული. ეს აკადემია იყო, გესმის? აკადემია კი იყო და სწავლობდი, როგორ მეტყველებდა, როგორ აზროვნებდა, როგორ ლაბარაკობდა და რას ლაბარაკობდა, ნუ. ისე პარლანმა მართალი თქვა, ჩვენ გვიშლიდა ლაპარაკდა, მე აგროვებდა, ვიდრე ამ წისკრში გადმოეყარა, მე თვითონ მოეყოლა. და მე მახსოვს, როგორი კომფორტული იყო მასთან ერთად სტუდიაში ყოფნა. ბევრჯერ ყოფილა ჩვენ გადაცემაში სტუმრად. მისი დაბადების დღეც აღნიშნეთ ერთხელ 75-ის წლისთავი და ეს იყო ზარი არ ჩერდებოდა, როდესაც ბატონი კოტე იყო სტუდიაში. იმდენად რომ ვინც მოწოული მყავდა მასთან ერთად, ისინი ვეღარ ასწრებდნენ ვერაფრის თქმას და ერთხელ ჯამლეთ ხუხაშვილი გავიდა. მეო გარედან დაგირეკავ ცოთორია, ახო ვერაფერი. ბატონიშვილის ჯამლეთ ხუხაშვილი ძალიან დასაფასებელი პიროვნება, იმიტომ რომ აი კოტე რაღაც იდეალში ყავს წარმოდგენილი საერთოდ. და ყველაფერს აკეთებს იმის. დააკეთებს კიდეც რა თქმა უნდა. როგორ არა. დაბადების დღეზე, იუბილეზე სამი პრეზიდენტი, ერთი იჯდა შევარდნაძე, იმან უკრაინის პრეზიდენტმა დეპეშა გამოგზავნა კუჩმამ მესამე იმამ დაურეკა და იქ ვიყავ მე და ისაო პირველი ვი პირველი სკორაინა ერთი 5 წუთი ლაპარაკავს 5 წუთი პუტინთან ილაპარაკა მაგარი ძალიან მაგარი ძალიან მე ხა მინდა კუჩმამ სთხოვა შევარდნადეს რომ ჩვენი ფეგმურთის რეპორტაჟი წაიყვანოსო კოტე მახარაძე, ნუ.
მინდა ერთი რადიო მსმენელის ზარი მოგასმენინოთ. რა თქმა უნდა, ის გადაცემები იწერებოდა, დიახ, როდესაც ბატონი კოტე იყო ჩვენთან სტუდიაში სტუმრად. ბატონო კოტე, დიდი მადლობა იმ სიმართლის გზისთვის, რომელიც თქვენ გაიარეთ, იმ სიმართლის თქმისთვის, რომელიც თქვენ გაიარეთ, რომ თქვენ არასოდეს ამასთანაც ბატონმა მურმან ლებანიძემ თენგიზ აჭოძეს მიმართა ეპოქის ჭუჭში არ გასრულხართ. აი თქვენ არასოდეს არ გასრულხართ ეპოქის ჭუჭში, ყოველთვის სუფთად, ყოველთვის სალონად, ყოველთვის კაცურად მოდიოდით ამ ქვეყანაზე. აი ამისთვის დიდი მადლობა. თქვენ კაცობის ეტალონებს ზამთებით, წარმოაქმნოს ჩვენ ქალაქს, ჩვენ საქართველოს, თქვენი სანა ლამაზი მართლის თქმელი და ალალი ადამიანები. ღმერთმა დაგლოცოთ ბატონო კოტე. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. მე არ ვიცი ვარ თუ არა ეტალონი ეპოქისა. აკი თქვენ ბრძანეთ, მე დიდი სიყვარული და სიხარულის ვიღებ ამ თქვენს მიერ წარმოთქმულ სიტყვებს და შეეცდები რაც დამჩა, ალბათ არც თუ ისე დიდი და რთული გზა კი, მაგრამ დიდი აღარა. შეეცდები რომ ეს თქვენ ოდესმე არავითარი ეჭვი არ გქონოდეთ იმის გარშემო, რომ მე სადღაც ვიცულუტებ ტყუილს ვიტყვი და გადაუხვევ იმ გზიდან, რომელიც თქვენ ესე მოგწონს. აი, შეიძლება არ დაეთანხო რაღაცაში, ხო, ვთქვათ, ბატონი კოტე გამოვიდო როგორც გამოდიოდა როგორც საზოგადო მოღვაწე. ვთქვათ რაღაცა ის, მაგრამ არასოდეს ბატონი კოტე შიგნით რაც არ ქონდა ეს მოფიქრებული, იმ მარტო სულს და არა ისე რომ რომელიმე წრის ადამიანებისთვის გული გაეხარებინა და მოელვა. ის მარტო ისე იტყოდა როგორც თვითონ მიაჩნდა სწორედ. ეხლა ზოგი შეიძლება ის არ მიად, მაგრამ არავის გულისთვის არ იტყოდა, არავის გულის გასახარად არ იტყოდა. მან როგორც მიიღო ეს, აი სიმართლით ის ამბობდა ამას. აი ამიტომაც იყო ახლა ეს მაყურებელი, აი ამისი ზუსტი შემძნებელი. რეპეტიცია არ ქონდათ არც იაშას, ბატონიაშას, არც ბატონ საყვარელიძეს ტარიელს, არც კოტე მახარაძეს. მოდიოდნენ 11 ნახევარზე, 11 როუკდა. ვის რა უჭიხს? ვის რა გაუკეთოთ? აი კარგია ეს ყველა. ვის რა უჭირს, ვის რა გაუკეთოთ? განაწილდებოდნენ, ან სამი ერთად მიდიოდა, ან ორი ერთად მიდიოდა, ეს იქით მიდიოდა, ისაკეთ მოდიოდა და საქმეს უკეთებდნენ. ჩვენს მეგობრებს, თეატრის თანამშრომლებს, ეს იყო მუშა, მსახიობი თუ რა, სულერტია, ვიცი. გამახსენებ ახლა მარლენმა რო თქვა. ესე იგი, ჰონორარებს ხო იღებდა, რა საავტოროებს რაღაცა. იქიდან გადადებდა, რომ მარჯანიშვილის თეატრში ახალგაზრდა მსახიობს რომ ურიგებდა. ურიგებდა. იმიტომ რომ პატარა ხელფასი იან წლებში, როდესაც ძალიან ჭირდა ცხოვრება. აი ამას აკეთებდა კოტე მახარაძე. კი. მაგავზეა ლაბარაკი. და გარდა ამისა, აი როდესაც გადაცემაში იყო მოსული, ხო? ერთხელ შევთანხმდით, მითხრა, რომ აი პირველი მსმენელიო, ვინც დარეკავსა, უნდა დაუპატიჟო თეატრში. ნუ დარეკა ვიღაცამ, რა თქმა უნდა დაპატიჟა, ვისთან ერთადაც გინდათ მობძანდით და ასე შემდეგ. ცოტა ხანი გავიდა, კიდე დარეკა ვიღაც ქალბატონმა მოეფერა რაღაცა და ნუ ესე ამონა. ისიც დაპატიჟა ოჯახთან ერთად. კიდე ვიღაცა და ბატონ კოტე, ამდენი ადგილი არ არის მეთხარი იმ თქვენ თეატრში. იმ თეატრში გახსოვთ ალბათ 2-3 რიგი, სულ 6 იყო გონი, სულ წითელი ლენტები იყო, აი ესე დაპატიჟებული ხო? დიახ. და მიპასუხა, რომ იციო, თეატრიო არ არის ადგილი, სადაც კაცმა ფული უნდა გააკეთოს. ამისთვის სხვაგან უნდა წავიდეს, იქ უნდა იშოვოს და მერე თეატრს მოახმაროს. ვიღაც ირემაშვილის შეძრაგულიო. ირემაშვილის. კი. ირემაშვილის წერილი წამაკითხა. დიახ. და ვიღაცა მშობელი წერს. აცო, ვინ არის ეს ეგუტიაო? თავი გაწირაო დონ კარლოშიო, ურიელა კოსტაშიო, საცოლეს ართმევსო, რა ცუდი კაცია ეგუტიაო. და ბატონ კოტე მეუთხარია, წამო წავიდეთ მეთქი რა ირემაშვილთან და ვერ მოახერხეთ ვერაფრით, რომ მესულე გავით, რომ
ერთად ვენახეთ იმას. რეაბილიტაცია გინდოდათ? რომ მეგობრები ხართ. ხო, ჩვენ ერთადა ვართ, არ არის. სიმღერაო, რო ვერ მოვასწროთო. კვაკიდან. და მერე თუ დაგჭადე რომ მერე ვთქვა. დიახ, აი მოისმინოთ ის სიმღერაც. Rasta kvavda. Kommt jetzt noch das Rebecca Idelson ist. Sit wollen im Zetuna Haus. Chems Mari Khwars Klaus. Daumar Jos. Bulgurisa. Ename. Shalulisa. Rename. გელოვანი, ამირანი და კოტე მახარაძე. რა, ამერი მღე რა? არა, არც ისეა საქმე, მაგრამ ყავდა კიდე მსახიობი და იმის სული განათლოს ღმერთმა, იმას საერთოდ არ ჰქონდა სმენა. მაგრამ იყო თუ არ იყო პიესაში და იყო თუ არა სპექტაკლში, სულ მღეროდა კაცო. ეს იყო ბატონი გოგი გეგეჩკორი. სულ ოღონდა გემღერები, აი გამოძებნი და რომ უნდა ემღერა რა. ამ დროს ძალიან კოჭლად იყო ბაქსა. გამოღებოდა სცენაზე. არა, კოტე, აკოტე ნახე როგორ მღერი. რა ვიცი, მე მაგალითად მერჯერა. მე შეიძლება ბრო, უჭირდა თქვა ხო? არა, ხოვრებაში და არ მღეროდა. არ მღეროდა, მე სუფრაზე არ მინახა. არა, არა. არა, ისეთი გატაცებით უსმენდა რომ ვეროდა. ნუ ეს უყვარდა. ხმები იყვნენ ჩემ დაბადების დღეზე და კათოლიკოზე და სხვა. უყვარდა. ოხ როგორ აი თვალებში ჩაგეხე და გაიგებდი თელ სიმღერას. აი კვაჭი უყვარდა ძალიან. უწერია იღლიანი ვარ, დავიბადე თბილისში, ვარ ქართველი, ეს ოცნების მაქსიმუმია. მამით გურული, დედით მეგრელი, როგორც კვაჭი. და მე მაქვს გადაცემა, როდესაც ჩვენ საუბრობდით კვაჭი კვაჭანტირაძეზე და მინდა რომ აი ახლა მომავალში ის მთლიანად შევთავაზო ჩვენს მადლებს, უნდა მოვასმენინო. ეხა უკვე ძალიან ცოტა დრო დაგვჭირდა. ცოტა დრო თუ დაჭირდა. ერთი მომენტი თუ შეგაქოთ. თუ არა შენ ეს ყველაფერი შეიძლება დაკარგული ყოფილიყო. დიდ საქმეებს აკეთებს ქალბატონო გულიკოლა. არ ვიცი რა, მე მატიანე ხარ თქვენ ქართული თეატრის სახელობის სიყვარულში. არ არის ნივაზი, რაღაცა ვთქვი რომ აი მეთქე აი იქ მაქო მე გადავირი როგორ არა არა მაქო არ მაქო სარჩატერა როგორ ჩატერა აი ეს ხო მე თანხმებით კი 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 ლენინგრადში ვარ გასტროლებზე და ლენინგრადში ვარ გასტროლებზე და ის არის მშრალი კანონია არ იყიდება არაფერი და უპულებ მაგრამ ერთი მაღაზია სადღაც აი ესეთი აი ესეთი რიგი კილომეტრიანია. მე უთხრი დავდგეთ ყოტე არ არის არცა და არაფერი და რა ვქნათ. Ну დავდეკი და ლაპარაკობთ ქართულად რაღაცას. როდის მოგვიწევს, შეიძლება გავათენოთ და მერე მოგვიწევს. მაგრამ მიიღწევ თქვენს ეს. მოიხედა ვიღაცა. Слушай, среди нас находится Катема Харадзе. Катема Харадзе. Митинги ჩატარდა, კაცო, მიტინგი. შეიძლება ორო გაუ კი კაცო, აი, დაგვიყვანა, შეგვიყვანა. იმას ღი араყი უყიდა, ჩვენ ღვინოები ვიყიდეთ 12 ბოთლი და წავიღეთ. სამწუხაროდ
აი მეტი დრო აღარა გვაქვს, მე მის ერთ ლექს ჩავრთავ, რომელიც მან ბოლოს თქვა, იმთან დავადებდი, ახ მორის პოცრიხილდა. მინდა კიდევ ერთი მსმენელის ერთი ფრაზა გავიხსენო. აი მართლა იმდენი რეკავდა და ისეთ საოცრება იყო. ასეთი ადამიანები ასე ადვილად არტოვებენ ქვეყანას, როგორც კოტე მახარაძე იყო. ასეთ პიროვნებების დეფიციტი არისო. და მართლაც ის ყოველთვის არის მათ გვერდით, ვისთან ერთადაც გაატარა ცხოვრება, ვისთან ერთადაც იყო სცენაზე, მეგობრობდა. და ალბათ კიდევ დიდხანს დარჩება და ჩვენთანაც კიდევ ბევრი გადაცემა. მე ვარ რო ჩვენა ეს ხიბლი კონდა საჩუქარებო ეს ჩვენს. დიახ. ნუ რაც ვერ მოასალეს 100 წელს თავზე. ხო? ხო, კი ბატონო, კი ბატონო, კი ბატონო. მადლობა, დიდი მადლობა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენს ხსენებისთვის. ფაფარაღრილი თეთრი სეტერი ქრის ჭალაში წერი ჭრიალებს აფრინდება და ფრი სანამდე არ აფრინდება არავინ ერჩის წერს აიმე ჩემი სიცოცხლეც იქნებ 100 დღეს ვიდრე მიწაზე დავდივარ ყველა სიხარულს გრი აფრინდები და აიმე აფრინდები და ფრი ყია იხარებ შურისა თლად მიმიმტრევენ ფრთებს სანამდე არაფრინდება არავინ ერთის წერს შავი საფანტი იფეთქებს თეთრი სეტერი ქრის მე მაინც უნდა აფრინდე აფრინდები და ფრი თეატრალური შეხვედრები